მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს, PKTV-ის ტელემაყურებელს, ერთგულ ტელემაყურებელს. დღეს ჩვენ ბრუნდებით ჩვენი გადაცემით საზოგადოება და სამართალი. მე გახლავართ ამ რუბრიკის წამყვანი კონსტანტინე ფორჩხიძე. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ერთ-ერთ ულამაზეს კუთხეში საქართველოში, აჭარაში, კერძოდ კი ქალაქ ბათუმში, რომელიც არის ყველასთვის სატაყვანებელი და საყვარელი ქალაქი მთელ საქართველოში. აჭარაში, რომელიც თავისი, ასე ვთქვათ, ძნელბედობის გამო 300 წელი იყო მოწყვეტილი საქართველოს დედა სამშობლოს და ის აბაშიძეების დიდმა გვარმა დაუბრუნა დედა სამშობლოს 300 წლიანი ოკუპაციის შემდეგ. აჭარაში, რომელსაც დღესაც გვედავებიან ჩვენი არაკეთილმესურნე მეზობლები და რომლებიც თვლიან, რომ ეს ლამაზი და წარმტაცი კუთხე თითქოს და საქართველოს არ არის და არის რომელიმე მათგანის ვილაიეთი, ასე ვთქვათ, და ან არ ვიცი როგორ ეძახიან ამას, სანჯაკი თუ არ ვიცი რა გაგებით, იმიტომ რომ ჩვენ ეს ნაკლებად გვაინტერესებს, იმიტომ რომ აჭარა არის ის კუთხე, საიდანაც მართლმადიდებლობა გავრცელდა საქართველოში პირველ საუკუნეში. აქ იქადაგა პირველად ანდრია პირველწოდებულმა. ეს არის ადგილი, სადაც შრომელი და სამშობლოს მოყვარული, მამულის მოყვარული, ენისა და სარწმუნოების მოყვარული ადამიანები ცხოვრობენ, ქართველები ცხოვრობენ პირველ რიგში. მე მინდა დღეს წარმოგიდგინოთ ჩემი სტუმარი, რომელიც გახლავთ აჭარაში და არა მარტო აჭარაში, ყველასთვის საყვარელი ადამიანი, მებრძოლი ადამიანი, საკმაოდ კარგი გვარიშვილი და მართლაც ეს ადამიანი გახლავთ ყველასათვის ცნობილი, არა მარტო ქალაქ ბათუმში, არამედ მთლიანად აჭარაში და არა მარტო აჭარაში, არამედ მთლიანად მთელ საქართველოში, ბატონი ასლან გვარიშვილი, ბიზნესმენი, რომელსაც არაერთი დამსახურება მიუძღვის თავისი ქვეყნისა და თავისი კუთხის წინაშე პირველ რიგში. მე მინდა დღეს ჩვენ ვისაუბროთ თემებზე, რომლებიც შეეხება დღევანდელ რეალობას აჭარაში, დღევანდელ საზოგადოებრივ ურთიერთობებს, რომელიც ჩამოყალიბდა აქ ეთნო, ასე ვთქვათ, შერევის შედეგად და ვიცით, რომ დღეს აჭარაში, ასე ვთქვათ, მიმდინარეობს შესაბამისი ექსპანსია, თურქული ექსპანსია და ზუსტად თურქული მოსახლეობა ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, მეთოდურად ცვლის საქართველოში დემოგრაფია, კერძოდ ამ კუთხეში დემოგრაფიულ ვითარებას. და ეს შეეხება არა მარტო დემოგრაფიას, არამედ შეეხება ეკონომიკასაც, შეეხება ბიზნეს ობიექტებსაც, შეეხება პრივატიზაციის თემასაც და მრავალ სხვა თემატიკას, რომელიც მე ვფიქრობ საინტერესო იქნება ჩვენი ტელემაყურებლისათვის, უშუალოდ ბიზნესმენის, მოქმედი ბიზნესმენის და კარგი ოჯახიშვილის, კარგი მამულიშვილის, ბატონ ასლან გვარიშვილის, ასე ვთქვათ, შეფასები. მე მინდა ჩემს მონოლოგში, პრეზენტაციაში ბატონ ასლანზე კიდევ 2-3 სიტყვა ვთქვა. ეს გახლავთ ის, რომ ის არის დიდი გვარის შვილი, დადაშქელიანების გვარის წარმომადგენელი. ამჟამად კი ის ატარებს გვარიშვილის გვარს და ეს გამოწვეულია თუ როგორ ამას მოგვიყვება თვითონ ბატონი ასლანი და შემდგომში ალბათ იმის დამიხედვით თუ როგორ აეწყობა ჩვენი თემატიკა და ჩვენი საუბარი, მექნება ალბათ დამატებითი შეკითხვები და ამ დამატებით შეკითხვებსაც დაუსვამ ჩემს სტუმარს. PKTV-ის მაყურებელი მიჩვეულია ჩვენს სერიოზულ ქრონომეტრაჟს. ეს არ არის განსაზღვრული დროით, ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად საინტერესო იქნება დღევანდელი ჩვენი გადაცემა და ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალური დრო დაუთმოთ ბატონ ასლანს იმისათვის, რათა მან შეძლოს მთლიანად წარმოაჩინოს იმ საკითხებზე თავისი ხედვა, რაზედაც თავში ვისაუბრეთ. მას ასე წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს, ბატონ ასლან გვარიშვილს, დადაშქელიანს. მინდა მივესალმო ბატონ ასლან გვარიშვილს, ბიზნესმენს. მოგესალმებით ბატონო ასლან. მოგესალმებით. თქვენს, ასე ვთქვათ, მამულში, აი აქ მშობლიურ აჭარაში, მე წარუდგინე ახლა ამ პატარა მონოლოგით, ჩემი მონოლოგით ჩვენს მაყურებელს, PKTV-ის მაყურებელს, ჩვენი, ასე ვთქვათ, რეიტინგი გვაძლევს დღესდღეობით საშუალებას, მიუხედავად იმ მწირე პირობებისა, რა მწირე პირობებში დღეს ტელეკომპანია, ასე ვთქვათ, ფუნქციონირებს, ვახერხებთ მაქსიმალურს იმ მცირე რესურსებით, რა მცირე რესურსებით ჩვენ გვაქვს, მაგრამ ჩვენი მთავარი ამოცანა არის ხალხს მივაწოდოთ ის სიმართლე, რა სიმართლეც ფაქტიურად ხანდისხან შელამაზებული მიეწოდება ზოგიერთი მედია საშუალების მიერ, მათ შორის ტელევიზიების და არა მარტო ტელევიზიების, არამედ ბეჭდური მედიითაც და მე მინდა რომ ჩვენ ვიყოთ განსხვავებული და ვთქვათ ის შეულამაზებელი სიმართლე, რასაც ასე საჭიროებს და რაც რეალობაში არსებობს დღესდღეობით. ბატონო ასლან, მოგესალმებით კიდევ ერთხელ.
და მე მინდა საუბარი დავიწყო იქიდან როგორ მოხვდით ბიზნესში გააცანით თქვენ თავი ტელემაყურებლას და შემდგომ ამის შემდეგ ვისაუბროთ უშუალოდ იმ საკითხებზე რა საკითხებიც თავში ვახსენეთ ჩემს მონოლოგში მოგესალმებით ბატონო კონსტანტინე მე მინდა დავიწყო იმით რომ მე თვითონ როდესაც ძალიან ახალგაზრდა ვიყავი ბავშვი ვიყავი იქედან დავიწყე მოღვაწეობა მაშინ იყო კომუნისტების დრო როდესაც იყო აგრეთ წოდებული კოლექტივები იქედან დავიწყე ხელმძღვანელობა სხვადასხვა ადგილებზე მუშაობდი შემდეგ გავაგრძელე მუშაობა ქალაქ ბათუმში ჩემი სპეციალობა არის ავტოტრანსპორტი ავტოინჟინერი რაც არის პირდაპირი ჩემი საქმიანობა და ამ დარგზე ამ სფეროში მოღვაწეობ დღესაც მუშაობ რა თქმა უნდა და მოღვაწეობ მე ბათუმის ავტოსადგურში როგორც ეძახიან ძველი ავტოსადგური ამის გარდა საკმაოდ ცნობილი ძველი ავტოსადგური რა თქმა უნდა ძველი ავტოსადგური ასე იყო ერთხელ იუმორის სახით ერთ-ერთ გაზეთში ჩემი ძველი ავტოსადგური მაგრამ ძალიან საყვარელი ერთ-ერთი გზავრი წერდა ასე ჩვენს ხო და ნამდვილად რო გითხრათ მე ძალიან მიყვარს ჩემი პროფესია და ბიზნესი რა თქმა უნდა ჩემი სფეროთი რაც ჩემში არის იმით ვაწარმოებ მე მუშაობ ამჯერად ბათუმის ავტოსადგურის ძველი ავტოსადგურის ტერიტორიაზე იქ რა თქმა უნდა ბიზნესი ისეც არ არის იქ წილებიც გვაქვს არის სხვადასხვა ჩემი მეგობრები კიდევ რომლებიც ჩემ გვერდში არიან ვინცა ვართ იქ ყველა ერთი და იგივე ვართ ერთი აზრის ვართ თუ არა და მე პირდაპირ მინდა ვთქვა რომ 21 წელია ვმუშაობ მე ერთი და იგივე ადგილზე და რომ ასე არ ყოფილიყო ბატონო კონსტანტინე ამდენ ხანს ვერ გავსტანდით ერთი აზრის ხალხი რო არ ვიყოთ და ერთი აზროვნებით არ უყურებდეთ ამ ბიზნესს ჩვენ რაც შეგვიძლია მაქსიმალურად მემსახურებით მგზავს მემსახურებით მაღაზიების და სხვადასხვა რაღაცებს რომლებიც ჩვენთან არის მრავლათა ისინი და ამ ხალხს უნდა სერიოზული მოპყრობა და მომსახურება სხვანაირად არც კი შეიძლება ჩვენ ქართველი ხალხი ვართ და ქართული სიყვარული და სატრანსპორტო პარკი თქვენია თუ ვქირავთ ამას სატრანსპორტო პარკს ვქირავთ აი ეგრეთ წოდებული მიკროავტობუსები ეს არის დაქირავი ჩვენი არ არის ჩვენი არის ტერიტორია ბათუმის ავტოსადგური სადაც განთავსებული გვაქვს სხვადასხვა საბიზნესო ესე იგი შენობები არის იქ ეს კერძო საკუთრებაშია თუ იგარიტა ბათუმის ავტოსადგური არის სააქციო საზოგადოება სააქციო საზოგადოება დიახ ბატონო სადაც აი როგორც ასეთი რო ვთქვათ ხუთი მოწილე ვართ რომ ცხელი მოწილეს რასაც ეძახიან ნუ არის იქ კიდე მოწილეები რომლებიც პატარ-პატარა რაღაცები აქვთ ჩვენს გარდა მაგრამ ძირითადი მართველი ეს ხუთი კაცი ვართ და ჩვენ გვაქვს ეს პაკეტი ასე ვთქვათ რასაც ქვია მაგრამ ეს ყველაფერს ის არ ნიშნავს მარტო ჩვენ რა გვაქვს აი ჩვენ როგორ ვიყენებთ ამ ჩვენ ქონებას ეს არის მთავარი ხალხს როგორ ვასარგებლებთ ჩემ ტერიტორიაზე აი პირდაპირ შემიძლია გამართულად თქვა ფაქტი ჯიუტია რო იტყვიან დღემდე მხოლოდ და მხოლოდ სხვანაირად ნუ გამიგებს მაყურებელი მუშაობს ჩემი ქართველი ხალხი მე იქ ტერიტორიაზე თურქი არ მყავს არც მაღაზიაში არ გამიქირავებია თურქზე მაღაზია არც სალარო სადაც თურქეთის მიმართულებით ბილეთები იყიდება ეს იმიტომ რომ მე ის კი არა ვარ რომ ვერ ვცნობ სხვა ეროვნების ხალხს ან ისეთი კაცი კი არა ვარ რომ მინდა ვთქვა ასე რომ აი მე ვარ და ჩემი ნაბადი ასე არ არის ვინც ჩემს სტუმრობას კარგად დაინახავს მეც დავინახავ იმის სტუმრობას მე გეტყვით პირდაპირ რომ თურქეთში ჩემი ქართველი არსად არ მუშაობს სადმე ბიზნესი არ აქვს და ერთ სალაროშიც ბილეთს ვერ გაყიდის დარწმუნებული ვარ დარწმუნებული როგორ ფაქტია ასე რომ დარწმუნება რაშვაშია რომ ფაქტია რომ ჩვენი ქართველები არ ყიდიან ბილეთს გზავრებზე მომსახურება ჩემთან ხდება მე გამაჩნია სალაროები თურქეთის მიმართულებით სხვადასხვა ფირმები შემოდიან ჩემთან
თურქული კომპანიებიც ჩამოდიან, მაგრამ ბილეთს ყიდის ჩემი მოლარე და ჩემი დისპეჩერი, ეგრეთ წოდებული ბილეთის გამყიდველები და მოსამსახურე პერსონალი ყავს ჩვენ ქართველი ხალხი. 21 წლის განმავლობაში მე არც ერთი კიდევ ვიმეორებ თურქეთს არ მიმიქრებია ტერიტორია. თუნდაც ის შეიძლება მეც გადამიხდის, მაგრამ რატომ ისმის შეკითხვა? ნუ თუ მაყურებელი ახლა მიყურებს და ფიქრობს, ნუ თუ არ გინდა მეტი შემოსავალი. როგორ არ მინდა მეტი შემოსავალი, მაგრამ მე მირჩევნია ის, რომ ჩემმა ქართველმა მშიერი არ დარჩეს. რა თქმა უნდა. და ჩემმა ქართველმა შეჭამოს, ვიდრე თურქმა ორი ლარით მეტი გადამიხადა. შეკითხვა გამიშთა, ისა რა ქვია, ბატონო ასლან, ამ თემასთან დაკავშირებით კონკურენცია და ბაზარი როგორია? აი თქვენ ბიზნესში ახლა ის მაინტერესებს, რამდენად არის კიდევ ავტოსადგურები, რომელიც თქვენ შეიძლება კონკურენციას გიწევდნენ ბაზარზე, ხო? და კი ბატონო. ვის ხელშია ეს? თუ გაქვთ ამაზე ინფორმაცია? როგორ არა მაქვს? და რამდენია საერთოდ ბათუმის მასშტაბით, აჭარის მასშტაბით? აჭარის მასშტაბით არის 3 სადგური, ესე იგი სამი სადგური არის ბათუმში. მათ შორის ზუსტად ამაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ერთი ავტოსადგური არის გალიფა ეგრეთ წოდებული, რომელმაც ეხლა გადავალ ზუსტად იმ ხარეს, რაც თქვენ გაინტერესებთ ალბათ და მაყურებელსაც, რომელსაც აქვს მეტრო ეგრეთ წოდებული სადგური, რომელიც აშენდა. ეს მეტრო ავტობუსები როზე წარწერები რო არის, ეს მისია, მე მინახია თბილისის მიმართულებით დადის. ბევრი ეცადა სიმართლე გითხრათ დღემდე რომ წაერთვა ყველა ჩემი მიმართულებები ავტობუსების, სოფლების მიმართულება და ასე შემდეგ, მაგრამ ვერ მოახერხა ეს, ვინაიდან მე ვდგავარ ჩემი ხალხის გვერდში და ჩემი ხალხი ჩემ გვერდში დგას. არც ერთი აქ ჩვენთან არის რეგიონები ხულო, შვახები, ქედა, ქობულეთი, სოფლები, ქობულეთი ქალაქი, აქეთ სოფელი ქობულეთია, იქეთ წითელი ოქტომბრი და ასე შემდეგ ბევრი სოფლები, რომლებიც ჩემთან შემოდის. აი ამ მანქანების გადაყვანა უნდათ. და მინდა რომ გითხრათ ისიც რომ მე არ მინდა ახლა დღევანდელ თავრობას ასეთი არ უკადრია, მაგრამ წარსულმა თავრობამ, რასაც ქვია ნაციონალები, ყველაფერი იკადრა იმისთვის, რომ ეს სადგური დახურულიყო ჩვენი, რადგანაც კერძო სადგური იყო და დიდად ხელი შეუწყო თურქ ბიზნესმენს. მაგრამ მოახერხე იმდენი, რომ შევინარჩუნე სადგური, მე კიდე გიმიორებ, გმირობის ტოლფასი ფაქტობრივად ერთი მანქანა მიუხედავად იმისა, ნაციონალებმა ორჯერ დამიჭირეს. იმისთვის რომ მე დამეტოვებინა ჩემი ბიზნესი და მეჩუქებინა მათთვის, არ დავტოვე. ალბათ იმიტომ რომ მარტო ეს იყო საფუძველი თუ თქვენი ასე ვთქვათ პოზიციები იყო საფუძველი იმისათვის რომ თქვენ წინააღმდეგ აი ესე მოქმედებდნენ, ეს იყო მიზანმიმართულად მარტო ბიზნესის წართმევა უნდოდა თუ ტერიტორიის წართმევა უნდოდა. ტერიტორიის წართმევა უნდოდა. ეს საკმაოდ კარგ ადგილას არის. ძირითადი მიზეზი ეს იყო და ისიც იყო რომ ეს თვითონ ეს გალიფა ვინც არის რა, ისიც იყო ჩემთან მოგზავნილი, იყო ჩვეულებრივია, რომელსაც აჭარაში ალბათ ძალიან დიდი ტერიტორია აქვს მითვისებული. სადაც გეივლი მეტრო აწერია ყველა მშენებლობას, ის აშენებს, ის აკეთებს და შიგნით თურქებსაც კარგად ლამაზად ასახლებს, ასე ვთქვათ. და ამ კაცს მე რა ფულადაც წარმოშობით ლაზია თუ ნამდვილი თურქია. ნამდვილი თურქია. ეს თურქი ბიზნესმენი ვითომდაც გამოქცეულია თურქეთიდან და ძებნილია. აი ასეთი ისა რა ქვია თემა არის ჩამოსული ჩვენამდე. ერთხელ ასეთი რამეც მოხდა, რომ აი ეს თურქი მძღოლები, რომელიც ფირმები ჩემგან დადიან, ბილეთს მეუყიდი თავისთავად. აი ამ მძღოლებმა ერთ შვენიერ დღეს ეს რატომ მოხდა? იმიტომ რომ ჩამოვიდნენ ჩემთან და ჩემს სანახავად ჩამოვიდა 10 ფირმის უფროსი. მე ჩემმა ქვედირექტორმა დავითი ეგრეთ წოდებული ფირმებს, რომელიც თურქეთის მიმართულებით უყურებს, იმამ თქვა რომ თურქეთიდან არიან ჩამოსული ყველა ფირმის წარმომადგენლები და შენი ნახვა უნდათ. კი ბატონო, მეთქი, მივედი შევხვდი ამ ხალხს, მე თურქული არ ვიცი, თარჯიმნობდა თვითონ
დავითი და ეს რატო ხდება ახლა აგენის ჩამოსვლა იქეთ შენდება მეტროს სადგური თავრდება და უკვე სადაც ექსპლუატაციაში შედის და ესენი მეუბნებიან ჩვენ შენთან მოვდივართ ყველა აქ დავდიოდით და აქედან მივვლით არ წავალთ გალიფასთან ისევლე თურქი ამბობს თურმე თურქთან არ მიდის კარგად მოусმინეთ და მე ერთი რამ უთხარი ჩემო დავით მეთქი როგორ ფიქრობ აი თურქები ჩემთვის ჩამოვიდნენ იქიდან როდის იყო თურქი ქართველის გულისთვის ჩამოვიდოდა შეიკრიბებოდა თურმე ასლან გვარიშვილი დაუდგეთ გვერდში და აქ ვიქნებით არა მეთქი ამ თურქებს უთხეთ თქვენ სხვა პრობლემა გამოძრავებთ მეთქი ჩემთვის არ ჩამოსულხარ დავითს ეგონა რომ ნახეო როგორ შენთანო ჩამოვიდნენ და რომელი თურქი მაფასებს აგენი რომელი მიცნობს 1 2 3 კაცი მიცნობს უთხარი აი გადამზიდავით დანარჩენი არ მიცნობს და ესენი რისთვის არიან ჩემ თვითონ აქვს გასაჭირი მეთქი გალიფამ შესთავაზა რომ ჩემ სადგურში გადმოდით ყველა ამ თურქებს თურქეთის მანქანებით და არა იმით რომ ჩემი აქაური ქართული მანქანები წაიყვანოს იმ თურქეთის იმ მანქანებით რომელი ფირმების მუშაობს თურქეთის გადამზიდავზე იქ მარტო გალიფა არ არის გადამზიდავი სხვაებიც არიან მე ვთხარი თქვენ იცი რა მომოდით ჩემთან გადახვალთ გალიფასთან თვითონ იცნობთ რა კაცია გალიფა მეთქი ერთი წელი გამოძრავებიებენ უთხარი ამ მის სადგურს და ერთი წლის მერე ყველას გაკრიან ისევ თქვენ თურქებს გაკრიან თქვენი ფეხის მოსაკიდებელი არ გეკნებათ და დატოვებს მის მეტროს მანქანებს ეს იცით თქვენ მე ვუთხარი ასე რომ ჩემთვის არ მოსულხართ და მე აქედან გასვლას არ გეუბნებით იყავით ჩემთან მაგრამ უნდა ემამადლით რომ ჩემთვის ჩამოდით მეთქი ეხლა ერთმა თურქმა ამოიღო და გაზეთი მაჩვენა რა არის ეს გაზეთი მე ვერ კითხულობ მეთქი და თურქულს ხო კითხულობს ჩვენთან დისპეჩერები არიან ეგრეთ წოდებული ბილეთის გამყიდველების მოლარეები არიან გოგუები რომლებიც კითხულობენ იმიტომ გვიჯდანა თურქულის ცოდნე ქართველები რომ დამენაირად თურქს მიემსახუროს ბილეთი გაუყიდოს წავიკითხეთ ამ გაზეთში რა წერია გალიფა თურმე არის დევნილი და ეძებენ მე ვთხარი აი გაზეთიც ეძებს თურქეთის თავრობა ეძებს თურმე და ამ დროს გალიფას ვთხარი ნახევარი აჭარა ნაყიდი აქვს ამ ფულს ვინ აფინანსებს ვითომ დევნილია თურმე კაცი გადადის გადმოდის თურქეთში ვერ იჭერენ და ამ დროს აჭარაში ყველაფერს ყიდულობს აჭარა ძალიან ცუდ მდგომარეობაშია იმიტომ რომ თურქეთის შემოსევა მართლა გვაქვს ახლა ჩვენ რით აჭარას ომი არ ჭირდება რატო ჭირდება ყიდულობს ეს კაცი და ძალიან ლამაზადაც მიხიდა ყველამ ეს ტერიტორიები და ყველაზე მეტი ბიზნესმენობა და ტერიტორიის მითვისება თუ აქვს ამ კაცს სადმე თუ კარგი ადგილი იყო იყიდა ყველა მან თვითონ ააშენა სადგურიც მისია ეთქობა ადგილობრივი ხელისუფლებაც ხელს უწყობს ამას ყველაფერს თორე ახლა რომ ჩამოსულმა ადამიანმა განა ისეთი რაქონების პატრონია რომ ყველაფრის პრივატიზაციის შედეგად ასე ვთქვათ მითვისება შეძლო ამდენი ობიექტების ხო ეკონომიკის ზედირად არ ხდება მათ შორის შეიძლება სტრატეგიული ობიექტებიც ყოველ შემთხვევაში მე არ მიმიყიდია მე ერთ-ერთი ბიზნესმენი ვარ და ჩემი მეგობრები ვინ ჩემ გვერდშია რომ თურქსი არ გავყიდით ჩვენ მოდი დავაზუსტოთ ბატონ ასლან როდის გამოჩნდა ეს თურქი დაახლოებით რამდენი წელია რაც საქართველოში მოღვაწეობს დიდი ხანია მე რომ დამიჭირეს 2000 ეს იყო რევოლუციამდე 2004 წელში როდესაც მე არ ვეძახი მე გადატრიალებას ვეძახი რა უნდა გადატრიალება უფრო იყო მართალი ბრძანდებით მაინტერესებს კიდევ თქვენი აზრით ამის თაობაზე იგივე და ეს როდის მოხდა მაშინ როდესაც მე დამიჭირეს 2004-ში დამიჭირეს მე 5-ში რო გამოვედი ნუ ახლა ყველაფერი ისე არ ითქმება როგორც ასეთი მაგრამ იქ იმდენი ეკონომიკურ დანაშაულს გადავებოდნენ ხო ბატონო ხო ვითომდა სინამდვილეში არც ერთი დანაშაული არ მქონდა ვერც დამიმტკიცეს და არც მქონდა თქვიო და რა ვთქვა რაც არ დამიშავებია მე პირიქით სასამართლო პროცესი და რამე იყო და არ ჩატარებულა ჩემთან იყო სასამართლო რომ დამაჯინეს და დაამთავრეს მე არ ჩატარებულა ესე იგი შეწყდა საქმე შეწყდა იმიტომ არა რეალური იყო და ვერ გამოიძია არარსებობის გამო არაფერი მტკიცებულება იქ არ იყო რომ აქედან ჩანს აშკარად რომ პოლიტიკური მოტივებით იყო ეს ყველაფერი როგორ რამეზე დამიჭირეს ესე იგი როდესაც საგადასახადო შემოვიდა
40,000 პლუსში ვარ. გადახდილი მაქვს მეტი, მეკუთვნის აქეთ. წინ სწრებით გადახდილი მაქვს 40,000 ლარი. რისთვის დამიჭირეს? კიო, ეს ასიაო, მაგრამო. აი შერო ბილეთს ყიდიო, რაც პროცენტს იტოვებ, იმით წინ სწრება გაქვს. მაგრამ ძღოლმა რომ ფული წეიღო. იფულიო რატო არ დაბეგრეო? შეოჯახაშენებული მე საგადასახადო ვარ. მაშინ ხო უფრო მეტი დანაშაული მექნებოდა. ის უნდა დაგებეგრეო ბიუჯეტში შეგეტა. ის შეოჯახაშენებული საგადასახადო ხარ და თვითონ დაბეგრე. მაგრამ თითოეული მძღოლის დაბეგროვა ძალიან რთულია, დღესაც ვერ ხდება და ამას ვერ გააკეთებენ. ძალიან რთული საკითხია და აქ თემა მიდის იმაზე, რომ შენ უნდა დაგებეგრა, იმიტომ რომ შენ ხარ აგენტი, ასე ვთქვათ, შუამავალი. ახლა როგორც უნდა წამოაყენეს ეს წინადადება, მე ვთხარი, ამით იჭერთ თქვენ მხოლოდ ასლან გვარიშვილს. დღესაც ისე გრძელდება მუშაობა, როგორც გრძელდებოდა და ვერ შეცვლის, სხვანაირად არ შეიძლება შეცვალო. ძღოლი საკუთარი მანქანით რომ მოდის, მისია ყველანაირი ხარჯი და გიტოვებს შენ იმ შენი მომსახურების პროცესს და პასუხისმგებლობა მე მაქვს მომსახურებული მიღებული ფულიდან, რაც მე არ მიმიღია და რაც ძღოლს მიაქვს, ის ხელშეკრულებაში წერია, ტოვებს თქვა 10%, არის ზოგიერთი მიმართულება, სადაც 20 ტოვებს, გაყიდული ბილეთის და იქედან უნდა დავიბეგრო მე. და ამას ბეგრავ, კი ბატონო, აქედან პლუსში ხარ, მაგრამ აი ის, მოკლედ რომ თქვა, თითიდან გამოწოვილი, რა. ასეთი საკითხი და ამით დამიჭირეს. ეს იყო არასწორი მოდგომა ჩემი მისამართით, მაგრამ იყო მიზეზი ის, რომ მე ვარ ასლან აბაშიძის ნათესავი. თუ გაიჭრები აჭარის მთებში გულს დაგიამებს ნაზი სურნელი და თუ ჩახედა ბათუმს თვალებში ყველა სენისგან განიკურნები კათკათას ბათუმს თვალწარმტაც ზურმუხტ ჩვენებას სიცოცხლის ედებს თუ შეგიყვარა სულსაც გადას და თუ დასჭირდა თავს გაიმედე ბათუმს თვალწარმტაც ზურმუხტ ჩვენებას სიცოცხლის ედებს თუ შეგიყვარა სულსაც გადას და თუ დასჭირდა თავს გაიმედე და იქ დამიყენეს პირდაპირ საკითხი, შენ ხომ ასლან აბაშიძის ნათესავი ხარ.
კი ბატონო მეთქვა მე რა მე თუ იმის ნათესავი ვარ იმიტომ არ უნდა მემუშავა და არ უნდა მეჭამა საჭმელი თუ მშიერი უნდა ყოფილიყავი რა შვაშია მე დანაშაულზე მაგებინეთ პასუხი მე უთხარი რა დავაშავ მე თუნდაც ჩემი ძმა იყოს თუმცა ძმები ვითვართ ხო არ უმალავ მე მაგას არც მაშინ დამიმალია არც დღეს უმალავ არც მაგ დასამალი კაცი იყო რომელიც რეგიონს უყურებდა და ხალხი უყვარდა ნუ ახლა თუ წავალთ იქეთ რომ ვიღაცა ახლა მისმენს და იტყვის აუ ასლანმა ასე ეკნა ის ეკნა არაფერი ასლანს ცუდი არ უქნია და არც მის წარსულებს და ასე შემდეგ საქართველოსთვის თუ რამე კარგი გააკეთა მემედაბაშიძემ გააკეთა მარტო მემედაბაშიძე იქ არ იყო შერვაშიძე იყო იქ ხემშიაშვილი იყო არ შემიძლია რომ თქვა რომ მარტო აბაშიძემ გააკეთა ასეც არ არის იმ ხალხის გვერდში იყო გამსახურდია იყო ერთად იყვნენ დიდი ქართველი კაცი იყო მე რა ვამაყობ მე ამით რომ ის ჩემი ნათესავია მე რა მოხდა რა არის აქ დასამალი ხო და ამიტომ თუ ჩემი ნათესავია მე იქ მინუსში არ ვიყავი კიდევ მეტი მქონდა გადახტილი ვიდრე მეკუთვნოდა იმიტომ რომ იმ კაცს პატივს ვცემდი რომ იტყოდა ბატონი ასლანი რომ აბა საქმე გააკეთეთ მე საქმეს ვაკეთებთ მე დაბრალებული ნათესავი არ ვიყავი და იმიტომ ნამდვილი ნათესავი ვიყავი და ახლა ისიც არა სწორი რომ მთლიანად ყველაფერი კარგად იყო არ იყო ნამდვილად არ იყო კარგად და ბევრი რამე ვითომ ნათესავებმაც გააფუჭეს კი გააფუჭეს ეს დღესაც ხდება დღემდე თავრობაში თუნდაც წინა თავრობაშიც ხელმძღვანელის ყურამდე შეიძლება ბევრი რამე არ მინდის მაგრამ არის ისეთ დეტალები რომელიც როგორ შეიძლება არ იცოდე ასეც არ არის ხო არის დეტალები რომელიც არ ვიცოდი და ჩემ ყურამდე არ მოსულა ამას ვერ იტყვი ზოგჯერ ისეც არის მაგრამ ბევრი რამე შეიძლება დამალულიც იყოს თუნდაც მე ვიყო ეხლა ხელმძღვანელი ეხლა ყველაფერი ხუთიანზე ვიცი რა ხდება ჩემთან ხო შეიძლება ვიღაცა რაღაცას მიმალავს ვიღაცა რაღაცას სწორად არ აკეთებს როგორ არ შეიძლება იდეალური არ არსებობს სამსახური არც ბიზნესში იდეალურობა არ არსებობს იდეალური ერთადერთი დიდი ღმერთია დანარჩენი ჩვენ ადამიანები ვართ და ყველა ჩვენთაგანს გვაქვს რაღაცა მინუსი რამდენიც არ უნდა ჩემზე ვინმე მთხვას კარგი ადამიანიო მინუსი მეც მაქვს ახლა ისე არ არის რომ მე ყველაფერს ისე ვაკეთებ როგორც საჭიროა და ბატონო ასლან მოდით ცოტა ხანი ეკონომიკას და ბიზნესის საკითხებს შევეშვათ და პოლიტიკური საკითხი მინდა დაგისვათ მაშინ თურქზე გავაგრძელებ ისევლე იმიტომ რომ ეს დავასრულებ მე მამსაკეთს ცოტა კარგი თემიდან გადავედი მე რომ უყურებ იმიტომ რომ ოდესაც მე მაგონდება ჩემი წარსული ემოციებში რომ შევდივარ იქ ყველაფერი მაგონდება და ამ დროს მინდა ვთქვა ის ყველაფერი და ვასწრებ ვითომ რომ ესეც ვთქვა და ისიც ვთქვა მაგაში მართალი ბრძანდებით და მოდი გავაგრძელოთ მაშინ თურქეთის საკითხი აჭარაში ამის თქმა მინდა ზუსტად აი ზუსტად ამის თქმა მინდა ეს მინდა დავასრულო და საქმე იმაშია რომ ზოგიერთი შეიძლება იფიქრებს რატო არ უშვებ თურქში შიგნით მაგალითად რატო არ აძლევ საშუალებას რომ აიღოს თქვა არენდით ტერიტორია არ მივცემ იმიტომ რომ იყო ასეთი საკითხი მე იმ ზუსტად იმ გადამზიდავებმა შემთავაზეს ჩვენ მეც გადაგიხდით მოგვეცით ტერიტორია არამეთქი მე ვუთხარი იმიტომ რომ მე სტუმართმოყვარე კაცი ვარ მთელი ქართველები ასე არიან მე ვუთხარი მე სტუმარი მიყვარს არც ისი ფიქრობთ რომ მე შენ დასანახად არ გიტან მაგრამ მეორეს გეკითხები მეთქი შენ თუ ხარ სტუმართმოყვარე აბა ჩემი ქართველი თუ მუშაობს შენთან მე ვუთხარ აუ რამდენი ქართველი შენთან რამდენი ქართველია ჩაიში და იმას მონასავე დამუშავებთ ხალხი ჩემი ქართველი ზის შენთან სადმე სალაროში ბილეთს ყიდის რომელიმე ბიზნესი აქვს თქვენ ყველას ბიზნესი გაქვთ აქამდე ეხლა ერთი საკითხი კიდე აი როდესაც იყო მიხეილ სააკაშვილის დრო იქ მიხეილ სააკაშვილის დროს ზუსტად დაახლოებით ეხლა ზუსტად ვერ გეტყვით 38,000-მდე ჩაიწერა თურქმა მიიღო მოქალაქეობა ეხლა ლოგიკური ის არის რომ თქვა კაცმა შეკითხვა რომ იქით დავსვა კიდე რომ რომელ სახელმწიფოს აქვს ასეთი კანონი რომ მინდა ჩაწერა და ჩამწერე მინდა და ჩამწერე ეს მოხდა მხოლოდ საქართველოში და ეხლა საშიშროება აჭარაში ის არის რომ ეს 38,000 თურქი როგორც ეთნიკური ქართველი რამდენია
ამას ვერ გეტყვით, მაგრამ ამ 38,000 თურქში დიდი პროცენტი, ალბათ 80% არის სამხედრო, თურქი სამხედრო. იანიჩრები. კი ბატონო. ასე ვთქვათ, სამხედრო როგორ ატყობთ ბატონო ასლან ამას, რომ სამხედროები არიან? ეს აღკარად ჩანა და შეტყობაც რა თუნდა და ხო შეიძლება ეს ჩვენი დღეს გამოიყენოს ეს მომენტი. ხო, მით უმეტეს თურქმა. მით უმეტეს დღეს განცხადებას. რა თქმა უნდა, დაუთოღლის განცხადება აგერ ავიღოთ ის თავისუფლად შეიძლება რომ ჩვენი დღეს ეს ჯარისკაცები 40,000 კაცი ასე ვთქვათ, ჩუმად ჩამოყვანილია ჩვენთან. 40 კი, სადღაც გადმოულახავად ჩაწერილი არის ბატონო და ჩვენ გამოვა გარეთ და 40,000 ჯარისკაცი დაგიდგება ბათუმში. აქვე ყავს. ხო შეიძლება ასეთი მოხდეს. ასე რომ აქედან გამომდინარე ჩანს ხო აჭარა რამდენად საშიშროების ქვეშ არის. საფრთხეა ეს ბუნებრივი. ძალიან დიდი საფრთხე და წაღან ვამბობდი მე არ დავასრულებ, წაღან ლაპარაკი ცოტა გადავედი თემაზე, მაგრამ ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ რომ ეს უომრად შემოსული ხალხი, უომრად საზღვარი გადმოლახა და შენთან არის. და ქართული პასპორტითაა კაცი. მე გაფორმებული როგორც ჩვენი მოქალაქე. საქართველოს ხმის უფლებით და ყველაფერი. ეს არ არის საშიშროება? როგორ არ არის? და კიდე რამდენი თურქი შემოდის და რამეს ყიდულობს? არ მინდა ისე ვთქვა, რა ქვია, შესაშინებლად, მაგრამ საშიშროების ქვეშ ვართ. ახლა მეორე საკითხია. ამ თურქების რაოდენობა თუ კიდე გაგვეზარდა და მარტო აჭარაში არა, მაგრამ დღეს მე ახლა ამ წუთში აჭარაზე ვლაპარაკობ, თელ საქართველოში არის ესეთი პრობლემა, მაგრამ ყველაზე მეტი რა თქმა უნდა აქ არის. ეს ჩვენი დღეს რომ ჩატარდეს რეფერენდუმი და რაოდენობით თურქმა გამოვიდეს მის მერს დასვამს და დამთავრებული ხარ. რა თქმა უნდა. ეს ჩვეულებრივი. ხო შეიძლება ასეც მოხდეს. როგორ და ჩვენ ვფიქრობთ არაფერი მომხდარა. ეხლა ჩემ ქართველს ხალხს ჩემი თავი ენაცვალოს. მაგრამ რა ხდება, რატომ ვართ ასე მიყურებული, გვაჩუმებენ თუ რა ხდება? მე დავსვი ასეთი შეკითხვა ერთ ჩემ მეგობართან და რა ვქნათო? ჩემო ასლანო 70 მილიონიანი ქვეყანაა. ვერ მივერევით. ეს მე არ ვამბობ რომ ვეღომოთ და მოვერიოთ კაცო. ვერ მივერევი და იმიტომ მე უნდა გამჭყლიტო. ყველა სახელმწიფო ხომ 100 მილიონი და 200 არ არის. იმიტომ სახელმწიფომ არ უნდა იარსებოს. ჩვენ დღეს მე რო უყურებ გენოციდი მიდის პირდაპირ საქართველოში. ეხლა ბატონო ასლან, რაზეც თქვენ გაამახვილეთ ყურადღება არის ძალზე მნიშვნელოვანი თემა, ეს არის ეროვნული უსაფრთხოების საკითხი, მინდა ვთქვა, გამომდინარე იმისა, ჩემი ძირითადი სპეციალობიდან გამომდინარე ვამბობ ამას და მე ვარ გაოცებული, მინდა ვთქვა, დღევანდელი ამ საუბრით თქვენთან და იმ ხედვით რა ხედვას თქვენ გაგაჩნიათ. მე მინდა ჩვენმა ტელემაყურებელმა იცოდეს, რომ ბევრ სახელმწიფო მოხელეს არ აქვს ისეთი ხედვა, რაც მე ახლა ეთერში მოვისმენ. ეს არის დანახული ოპერატიული ვითარება, საკმაოდ კარგად, მის თავისი ელემენტებით და საფრთხეებით, ასე ვთქვათ, და ფასეულობებით. მე მინდა გავაგრძელოთ ეს თემა, ძალიან მნიშვნელოვანია და აქვე მინდა შევეხო ძალიან სენსიტიურ საკითხს, რაც შეეხება მაჰმადიანი აჭარლების საკითხს. ეს პირდაპირ კავშირშია და მე ხა შეკითხვასაც ისეთი ფორმით დავსვამ, რომ უფრო ნათელი და გასაგები იყოს ჩვენი ტელემაყურებლისათვის. იცით რა შეესაბამება? 40,000 თურქი, რომელიც შემოვიდა. არ ვიცით მათი დემოგრაფიული, ასე ვთქვათ, ეთნიკური წარმოშობის ინფორმაცია არ გაგვაჩნია მასზე, რომ ჩვენ არ ვიცით მათ შორის რამდენია ეთნიკური ქართველი. ისინი უმეტესობა არ საუბრობენ ქართულად, მე რამდენადაც ვიცი 80% არ საუბრობს ქართულად, ანუ იმერთხევის მოსახლეობა, ანუ იქით გადაღმა მოსახლეობაზე მე მაქვს ვისაც შერჩა დღეს ქართული მეტყველება, ვისაც შერჩა ლაზური მეტყველება, ნაკლებად ისმის დღეს აჭარაში ლაზური და ისა რა ქვია ქართული საუბარი. მართალი ბრძანდება. ხო ესია? კი ბატონო. დავსვამ შეკითხვას ბოლომდე და ალბათ მე მიპასუხებთ ამაზეც. ასე მომძლავრ მათ ხო ჭირდებათ სალოცავი ბუნებრივია, ისინი ყველანი არიან ტრადიციული ისლამის წარმოადგენელი, სუნიტური ისლამის წარმოადგენლები და მათ ჭირდებათ სალოცავები, აჭარაში არის სალოცავები და მე რამდენადაც ვიცი, ძალიან ბევრი მეჩეთი აშენდა აჭარაში. მრევლი თუ ყავს ამ მეჩეთს, ბატონო ასლან?
მე როგორც ვიცი ბატონო კონსტანტინე მე ვიცი რომ ჩემი ხედვით მე მინდა ჩვენმა ტელემაყურებელმა ისე არ გაიგოს რომ რაიმეს ან ქადაგებდე ან რაიმეს წინააღმდეგი იყო ან ისა რა ქვია მე ვენაცვალე ჩემს მაჰმადიან აჭარლებს იმიტომ რომ ისინი ჩემი სისხლი და ხორცი არიან კი ბატონო ეს არის ჩემი სისხლი და ხორცი და მას ვერავინ ვერ მომწყვიტავს მე ისევე რომელი თითი არ უნდა მომაძროთ აქედან ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს ეს მართლმადიდებელი იქნება თუ მაჰმადიანი ქართველი ხო ასეა მართალია და აზიზიეს მეჩეთსაც შევეხოთ აი მის მშენებლობის აი ვინ იდგა ამის უკან თუ გაქვთ თქვენ ამის შესახებ ინფორმაცია და რა მდგომარეობაა დღესდღეობით ფაქტურად ამ მიმართებით იმიტომ რომ რაღაც მიყუჩდა ამ ბოლო დროს ამ თემასთან დაკავშირებით თემა და რამდენად ეს არის პედალირებული თურქული მხარის მიერ კი ბატონო ნამდვილად ასეა მე ჯერ ერთი გავამახვილებ ყურადღებას იმაზე ჩვენს მაჰმადიან ქართველებზე მაგენს მართლა ინაცვალოს ჩემი თავი ეხლა რა მინდა ვთქვა იცი ბატონო კონსტანტინე ძალიან კარგი შეკითხვა დასვით და ამის ფაქტსაც გეტყვით რომ არავინ არ იფიქროს რომ ის მაჰმადიანი ქართველი რომელიც მეჩეთში ლოცულობს თურქსი არ მაქვს ლაპარაკი ჩვენი ნამდვილი ქართველები რომელიც დღეს კიდე ლოცულობს ძალიან კარგი ხალხი არიან და ურთიერთ შორის რომ მე მაგალითად ქრისტიანი ვარ ჩემი მეგობარი მუსლიმანია რა თქმა უნდა რაოდენობით არ არის იმდენი მაგრამ არის რაღაცა პროცენტი ისინი ერთი წუთითაც ერთმანეთს შორის რომ შენ ის ხარ და მე ის ვარ ასეთი რამე არ არსებობს აჭარაში არც იქნება რა უყოთ იმან ილოცოს როგორც უნდა ღმერთმა გაუმარჯოს რა თქმა უნდა ლოცვა არ არის ისეთი საკითხი რომელიც ცუდ რამეს გვაძლევდეს ილოცოს ისე როგორც მან იცის მაგრამ ღმერთზე ლოცულობს მორწმუნე ადამიანი ყოველთვის კარგია ურწმუნოა საცოდაობა და ურწმუნოა საშიში თუ არა ილოცოს რა მოხდა მე რომ მუსლიმანია და ისე ლოცვილობს რა მოხდა რომ ეს შეიძლება აჭარაში ისეც იყოს რომ ერთი ძმა მუსლიმანურად ლოცულობს და მეორე ძმა თქვათ ქრისტიანულად მაჰმადიანი მეგობრები ზუსტად არავით არის მაგაში და ყველაზე მეტი ყურადღება რაზე მინდა გავამახვილო იმაზე რომ როდესაც აზიზეის მეჩეთის აშენების საკითხი დადგა იქ არავის არ უფიქრია მე მუსლიმანურად ლოცულობ მე ხომ ვიცნობდი ხალხს და ხო გავედით ხალხმა ეს არ უნდა აშენებულიყო აქ იყო ისეთი ხალხი რომელიც აი იმ წუთში აი აზიზეის მეჩეთს სადაც აფიქრობდნენ აშენებას იქ სალოცავია ზუსტად მეჩეთი ბათუმში ოდითგანვე რო იყო ძველი მეჩეთი რომელიც ძირითადი მეჩეთი არის მუსლიმანური ვარიანტის აი ეს ხალხი ყველა იდგა იქ რომ არ უნდა აშენებულიყო აზიზეის მეჩეთი როგორ შეიძლება ვთქვათ რომ ის ხალხი სხვანაირად უყურებს არა ბატონო მე ვიცი იმდენი მეგობარი მყავს აი ვინც არის მაგალითად მუსლიმანი ის სულით დაგულით იქ იდგა ეხლა ერთი საკითხს შევეხები ჩემო კონსტანტინე რაშია საქმე იცით აჭარელი ხალხი დათრგუნული არის ოდითგანვე იმიტომ ამ თურქებიდან წარმოშობაზე შეიძლება არავის არ ეწყინოს თბილისს და ქუთაისს ჩემი თავი შემეულოს მაგრამ იმას უფრო არ ძულდეს თურქი ვიდრე აჭარელს იმიტომ ჩემი ბაბუა ჩემი წარსული იმის ჩემი წინაპარი და იმ ჩვენი აჭარელი ხალხის აჭარა კუთხია თუ რა აჭარელი ხომ სხვა ნაცია არის რა თქმა უნდა აი ეს ყველა ერთად აღებული იმას ფიქრობს რომ აი ჭოროხს რო ეტყვენ დინარეს სისხლის დინარე მიდიოდა იქ კლავდნენ ხალხს თავებს აჭრიდნენ და ყრიდნენ ჭოროხში რომ არც დაუმარხოთ ეს იცი ეს ისტორია ხალხმა ხო ესე ხომ არა აი როგორ შეიძლება რომ ის ბოღმა არ კონდეს აჭარელ ქართველს ისტორიულად გენეტიკა ინახავს იმას გენეტიკა ინახავს იმას რა თქმა უნდა მის სისხლში და გენში ის აქვს და იმას ფიქრობს რომ ჩემმა წინაპარმა სისხლი დაღვარა რომ გადაერჩინა აჭარა და მისი ქართველობა ეხლა აქ ერთი ასეთი საკითხია კიდე მაგალითად იტყვიან ახლა ყველა მისის აჭარაში და ძველი კაცის ნათქვამია რომ აჭარელმა დღემანდელ აჭარელმა და მაშინდელმა ქრისტიანმა
ჩვენ ყველამ ვიცით ქრისტიანობა აქედან შემოვიდა საქართველოში ამას ორი აზრი არ არის მაგაზე ვინმე შეგვედავება და იმ ქრისტიანმა ქალებმა ერთი კარგი საქმე მაშინ გააკეთეს კიდო რომ ქართველობა და ჩვენი მაჰმადიანობა არ გადაშენებულიყო და საუკუნეები გევიდა და ასეთი ფორმულა გააკეთეს და დღესაც ზედააჭარაში მაგალითად ასეთი არის აი კეთზე რო ჭაც ჩააგრავენ ჯვარს სვამენ კი ბატონო ახლა ზოგიერთ შო ეკითხები არა მარტო ზედააჭარი იქით სადაც ეს პრობლემა რომ ეს რომ თურქი არ მიმხდარიყო ვითომ ჭადის გასატეხად და დღეს ზოგიერთი გიხსნის მაიო ისე გააკეთესო რომ ვინც ვერ ტვინაობს ამას ასე ვთქვათ გრუბად რო ვთქვათ და შევჯახაშენებრო ვთქვათ იმ ხელაკეთზე 4-ხად გასატეხი თუ გასატეხად უნდა 8-ჯერ იზამდა მე ვთქვარი ეს რო ჯვარია რატო ვერ ხდები იმ ქალმა ის იმიტომ გააკეთა რომ ეს როდესაც დრო გავა რომ რას ნიშნავს ხალხმა ამოიცნოს და ხო ამოცნობილია ეს ასე არის და აი ესეთი გულის ტკივილი გექნება როდესაც ვინმე ერთი ასეთ პატარა ეპიზოდს მოვყვები ერთ ადგილზე იჯდა ახალგაზრდა ბიჭები რა მნიშვნელობა აქვს კაფე-ბარში ვიჯექით და ჩვენც ვხედავთ ახლა აქაურები და ცოტა ხნის მერე ეს ბიჭი მეკითხება დიდი ხანია ვზივარ აქა ეთყობა თბილისელი ბიჭი იყო ეთყობა პირველად იყო აჭარაში და თქვენი ენა ვერ გავიგონეო აი ცოდვა ხარ ბიძია მე ვთხარი ახალგაზრდა ალბათ ცოლქმარი ხატანა მე და ეს ინფორმაცია რომ არიცი ძალიან ცუდია მეთქი აჭარელს აჭარული ენა არა აქვს მეთქი აბა რა ენაზე საუბრობთ რასაც ხედავ მე ვთხარი ჩვენ მართ ქართველი ხალხი ძირძველი ქართველები და ჩვენ ენა არ გაგვაჩნია მე ვთხარი მართლა არ გაგვაჩნია არ არსებობს უბრალოდ ეხლა მე ვთხარი დავასახელოთ ჩაქვი მეთქი დავასახელოთ ქობულეთი დავასახელოთ გურია მეცა გურია გურულები იმიტომ ქვია რომ გურიაში ცხოვრობენ მე სხვა ნაცია მე ვთხარი სხვა ენას საუბრობენ ხო და აქედან გამომდინარე რა მინდა ვთქვა იცით არ არის საქართველოში ამ პატარა საქართველოში ქართველმა არის ის ისტორია საქართველოს უბრალოდ აჭარაში იმ ახალგაზრდას წარმოდგენა ქონდა რომ ჩვენ რატო არ ვლაპარაკობდით სხვა ენაზე თურმე რა ენაზე უნდა დევილაპარაკოთ უთხარი ან დამწერლობა ეს უფრო მიზანმიმართული პოლიტიკის შედეგია ბატონო ასლა ვიდრე და განათლების პრობლემა რომელსაც აი მიზანმიმართულად ძალიან ცუდია ეს არის ზუსტად ძირგაუნთხელი საქმიანობა აი ეს არის იმიტომ რომ იმ ახალგაზრდას უკვე ტვინში ჩანერგილი აქვს რომ მე მისთანა ქართველი არ ვარ და ამ დროს მე იმას ცუც რა ვავკადრებ მიაზე ნაკლები ქართველი არ ვარ ხო იმასაც ვერ ვიტყვი რომ აზე უკეთესი ვარ რომ ეს ჩემ ქრისტიანობას არ ეკუთვნის ასეთი თქმა მე იმ ბავშვს რა თქმა უნდა იმ ახალგაზრდას ეს ყველაფერი პატიებაში და ჩაუთვალე და არც ზედმეტად მიკადრია რა როგორ არის მეთქი მაგრამ ბიძიგო მე ვთქვა როცა ჩახვალ თბილისში აი ცოცხალ ფაქტს გეუბნები იქ თქვი რომ აჭარლებს თურმე ქართულის მეტი არაფერი არ ცოდნიან მეთქი მადლობაო მითხრა უბრალოდ ასე მეგონაო არ ვამტყუნებ მე იმ ახალგაზრდას იმიტომ არ მიდის ალბათ ისეთი პროპაგანდა რომ ამ საქართველოში ქართველები ერთად არ ვართ ასე გამოდის ისევლე ქართველებს რა გვჭირს არ ვიცი ჩემია მე კი არ ვლანძღავ ქართველებს ერთობაზე ვლაპარაკობ ჩემი აზრით ქართველები უფრო ერთად უნდა ვიყოთ ვიდრე ვართ კი ვარ სტუმართ მოყვარე კარგი ხალხი ვართ აი ჩამოვა ინგლისელი ამერიკელი თურქი ჩამოვა კი ბატონო პატივს მეც უყოლია თურქები რომელსაც პატივი მიცია იმიტომ ჩემ ქართველობაშია მე იმას ხო ვერ ვეთყოდი რომ მე შენ პატივს არ გეცემი ჩემს უბრალზე არ ჩამომიჯდები მე ჩემ ქართველობას და ჩემ პატივისცემას იმ თურქსაც მივართმევ მაგრამ რაც არ ეკუთვნის აი წაღანასაც ვლაპარაკობთ მე თუ სტუმრად გღებულობ შენც ხო უნდა მიმიღვა რა მე არ მღებულობ სტუმრად შენ ოჯახაშენებულო არ მთვლი არაფრად ქართველი კაცს თურქი არაფრად არ თვლის ჩვეულებრივი აი დრო მოიტანა რა მოიტანა არ ვიცი ჩვენ გვთვლიან უკვე დაბალი ფენის ხალხად აგენმა წამოიწიეს კი ბატონო წამოიწიეს მერთმა გაუმარჯოს მაგრამ მე რატომ არ უნდა ვიყო
ის კი არა ბატონო ასლან დიდგორობის ზეიმიც აგვიგზავნეს მგონი ხო შარშან გახსოვთ რამხელა სკანდალი კი ბატონო აი საით მივდივართ ზუსტად მაგას ვლაპარაკობ ეს თურქები რომ შემოძე საით ისევ მონობისკენ ისევ 300 წლიანი საით უნდა მივდივართ თურქი გიბრძანებს შენ ტერიტორიაზე თურქი გიბრძანებს შენ ტერიტორიაზე მაგრამ ამაში ჩემ თავს მე 5 ან ზუსტად რომ თურქმა ჩემთან ხმამაღალი ამოიღოს გაბედოს მე არ გავაკეთებ მაგას ალბათ ჩემი დადაშქელიანების ბრალია რომ მე არც სიკვდილის არ მეშინია არავითარ შემთხვევაში არ გავალანძღიებ ჩემ ქართველობას მე თურქს და არ გავაყენებ იმ ადგილზე სადაც მას არ ეკუთვნის მე უნდა ვიდგე იქა და ჩემი ქართველი უნდა იდგეს რა თქმა უნდა სადაც მე მეკუთვნის მე მისი არაფერი წამიქცევია ეს არ არის ბატონო ჩემო მე და ჩემ ტელემაყურებელს უთხრა ეს არ არის ჰომოფობიური განცხადებები ეს არის ელემენტარულად ის რეალობა რომელიც აქ ადგილზე ჩანს აჭარაში ჩანს ბათუმში და ჩანს უფრო კარგად და უფრო ნათლად და მე ვფიქრობ ჩვენს სარედაქციო მიმართულებას არ დაუშვია შეცდომა რომ დღეს წამოვედით ჩვენ აჭარაში და ზუსტად აი აქ ადგილზე ამ გასვლითი გადაცემით გსურს უფრო ნათლად დავანახოთ ჩვენს ტელემაყურებელს ის რეალური პრობლემატიკა რაც დღესდღეობით არის და აჭარაში და არა მარტო აჭარაში აჭარის პრობლემატიკა ძალიან სრულად საქართველოს ის ექსპანსია ეხლა თქვენ რაზეც საუბრობთ ხო კახეთშიც არის კახეთში და თბილისშია თბილისშიც არის კახეთშიც არის იქ ჩინელებია შემოსეული ერთი მომენტია ეხლა ბატონო ასლან ერთი მომენტი იმ კუთხით რომ ზუსტად ანალოგიური აი ხა თქვენ რაზეც საუბრობდით ხო ეს განცხადებები კეთდება უმაღლესი რანგის თანამდებობის პირების მიერ იმ სახელმწიფოებში რომელიც ჩვენ ასე თქვა სტრატეგიულ პარტნიორად წარმოგვიდგენია ამ ხნის განმავლობაში ხო ბაქო თბილისი ჯეიხანის ავტობსადენიდან გამომდინარე და ასე შემდეგ მაგრამ აქ მე გავიხსენებ ერთ პატარა მომენტს მე ხშირად უყურებდი ხოლმე აზერბაიჯანულ ტელევიზიას თბილისში და მქონდა იმის საშუალება რომ გარკვეული მომენტებზე გამახვილებინა ყურადღება თუ როგორ აშუქებდა აზერბაიჯანული მასობრივი ინფორმაციის საშუალებები თურქეთის მაღალჩინოსნების ვიზიტს იმაში რა ქვია ბაქოში აი ეს ერთ-ერთი ასეთი ვიზიტი იყო დავით ოღლუს ვიზიტი იცით ალბათ ეს საგარეო საქმეთა პრემიერ-მინისტრი მისი ვიზიტი და სიტყვა რომელიც მან წარმოთქვა აზერბაიჯანში მეჯლისში ანუ იქაურ პარლამენტში და თქვა ესეთი რა რომ ჩვენ ვართ ორი სახელმწიფო და ერთი ერი. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი თემატიკა, რომელსაც სამწუხაროდ ჩვენი მასობრივი ინფორმაციის საშუალებები ვერ ითვალისწინებენ. ეს ერთი მიმართულება. მეორე, ვიცით ტერიტორიული პრეტენზიები, რომლებიც გააჩნიათ ამ ქვეყნებს და ისინი არ მალავენ ამ განცხადებებს და ეს რო იყოს შეფარული, ეს რო იყოს კიდევ სხვა სპეცსამსახურების დონეზე, მაგალითად მომუშავე და დარწმუნებული ვარ, რომ სპეცსამსახურების დონეზე და ეს არ ხმოვანდებოდეს პოლიტიკური ფიგურების მიერ, ანუ ლიდერების მიერ ამ სახელმწიფოების, ხო, მაშინ კიდევ რაღაცასში ეჭვი გაჩნდებოდა და კიდევ აი ამ საფუძვლებიდან გამომდინარე შეიძლება წაგვეყროებინა ჩვენ ამ საკითხს და არ გაგვეხმახვილებინა ყურადღება, მაგრამ ხვდებით რომ აი გუშინ იყო თუ გუშინ წინ იყო ერდოგანმა გააკეთა განცხადება რომ აჭარა არის ვილაიეთი მისი თუ სანჯაკი არ ვიცი დიდი თურქეთის იქით რაფსანჯანია თუ ის აკეთებს სულიერი ლიდერი განცხადებას და ირანის პრეზიდენტი აკეთებს კიდევ განცხადებას იმის შესახებ რომ ირანი კუთვნილება აღმოსავლეთ საქართველოს ქართლი და კახეთი სამცხე-ჯავახეთზეც პრეტენზია აქვს რა ქვია თურქეთს და ვცელდება ამას ხა მე დავაანონსო ჩვენ კიდე ცალკე გადაცემას ჩავწერთ ძალიან სერიოზულ გადაცემას გვაქვს საკმაოდ სერიოზული მასალა გვაქვს ეხლა ექსკლუზივზე არ გავაჟღერებ მე უბრალოდ ეთერში პირდაპირ ვიტყვი ამას თქვენ შეგიძლიათ და ჩვენმა ტელემაყურებელმაც უყუროს იქნება საუბარი საკმაოდ თუ როგორ უნდათ საქართველოს დანაწევრება რამოდენიმე ნაწილად და ჩვენ ვიტყვით საკმაოდ სერიოზული გადაცემა იქნება ბატონო ასლან აი ამ განცხადებების ფონზე პოლიტიკური ლიდერებისგან ჩვენ ხომ არ მიგვაჩნია რომ ჩვენი ხელისუფლებები
რატომღაც აი ამ საკითხს არ სვამენ პირადად, არ აკეთებენ ამაზე აპელირებას, არ აკეთებენ ამის როგორ გითხრა, დენონსაციას, არ დგავენ ისეთ ნაბიჯებს, რომ რამენაირად წინაღუდგნენ ასეთი განცხადებების გავრცელებას, ხო? ან უთხრან, ან ნოტა გაუგზავნონ საელჩოების მოვალეობა ხო არის? პასუხი არ არის. ხო, არავითარ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მეგობარი სახელმწიფოები იყვნენ, მაგრამ როდესაც ესეთი საკითხები დგება, იქ არის დიპლომატიური მისიები, რომლებიც ამაზე შესაბამის პასუხს უნდა იძლეოდნენ, ადეკვატურ, ნორმალურ ქვეყანაში ეს ხდება. იმ ქვეყანაში, ვისაც თავის თავმოყარეობა გააჩნია და რომლის ტერიტორიულ პრეტენზიებს როცა გვიყენებენ, ბატონო ასლან, ხო? ეს არის ჩვენი საქმეებში, ჩვენს პირად საქმეებში, ჩვენს საქმეებში ჩარევა. თქვენი აზრი მაინტერესებს ამის თაობაზე და შემდგომ ამის შემდეგ ჩვენ გავალთ რეკლამაზე, ამით დასრულდება ჩვენი პირველი ბლოკი და მეორე ბლოკშიც ალბათ გავაგრძელებთ ამ თემატიკაზე საუბარს. ეხლა რისი თქმა მინდა, რაც შეეხება ბატონო კონსტანტინე თქვენს ნათქვამს, ეს რეალობაა. ერდოგანი არაერთხელ უთქმია და ამბობს, რომ აჭარა ჩემია, ის ჩემია, სამსახურში გადანაწილებული ასე ვთქვათ რა. ამას არავითარი ადეკვატური პასუხი არ აქვს. ვინმე ამაზე პასუხს არ ცემს. ეხლა წერენ თქვი მე დაახლოებით რომ ერთმა პიროვნებამ ასე მითხრა მეთქი რომ 70 მილიონიაო და როგორ უნდა შევეჯახოთ უკვე კი არ შევეჯახოთ თქვათ ინტერესები დავიცვათ ჩვენ ინტერესებს რატომ არ ვიცავთ არ ვიცი ვერ გეტყვი მე არ გამიგონია და არც თქვენ ალბათ რომ ამაზე პასუხი ან ტელევიზიით ან ვინმეთი ყოფილიყო რომ ეს ასე არ არის და აჭარა არის საქართველო თქვათ თუნდაც სამცხე ჯავახეთი და ასე შემდეგ კახეთი და ასე შემდეგ მარტო აჭარაზე აღარ აქვს ლაპარაკი საქართველო ასე რომ თქვათ განსაცდელშია მე რო უყურებ ჩემი ხედვით განსაცდელშია ეხლა უბრალოდ გადახედოთ არაფერი არაა ზოგიერთი როგორ არაფერი არაა კაცი გეუბნება მოვდივარ უნდა მოვიდე ჩემია უნდა წავიღო გეუბნება და ჩვენ გაჩუმებული ვართ მით უმეტეს ყარს ხელშეკრულების ხელშეკრულების გასვლის შემდეგ დღეს რომ მას ლაპარაკობს ავტომატურად გეტყვის იგივეს კი არა უფრო მეც გეტყვის და წაღანდელი თქმის არ იყოს კიდე რომ აქ მასა ყავს უკვე ეს არის სამზაზი დისი პირდაპირ რომ დააფიქრდე კაცმა ამზადებენ ესე იგი საფუძველს რომ როგორ წაიღონ აჭარა როგორ სამცხე ჯავახეთი რა ნაწილი კახეთის წაიღონ და ასე შემდეგ რა გამოგვივა აი ისედაც პატარა საქართველო რა ვარ საქართველოში რაც ხოვრობს 3 მილიონი აღრიცხვით ვამბობთ სად არის 3 მილიონი ქართველი მაჩვენი არ არის ესე იგი თანდათან ასე გამოდის რომ დავილიეთ არა თქმელი აღარ არის ასე გამოდის ვეღარ ამბობს ვერავინ ვინ დარჩა რომ ხმა მოიღოს ვისაც ხმის ამოღება უნდა ბევრი არის ჩვენისთანა ბატონო კონსტანტინე რომ მაგრამ ვერ ვიტყვი საქართველოში რამდენი პროცენტი მაგრამ ბევრი დადებს თავს ჩვენსავით ქართველობაზე ვაჟკაცობაზე მაგრამ ალბათ რაღაცა ზღუდავს ვერ ბედავს ან ფიქრობს რომ ვაიმე რომ ასე იქნას მაშინ რა ვქნა ჩემი ნათქვამი წინარ ბატონო ასლან ხომ არ წარმოიშვა და ხომ არ დადგა იმის დრო როდესაც ეროვნულ გამანთავისუფლებელი მოძრაობის ახალი ტალღა უნდა წამოვიდეს იმისათვის რათა აი ამაზე პასუხს ჩვენ ხედავთ რომ სახელმწიფო ვერ აძლევს და შესაბამის ადეკვატურ პასუხს ვერც ერთ სახელმწიფო რამდენი ხელისუფლება გქონდა ხო ბუნებრივია მის შემდეგ ეხა ჩემი გადასახედიდან ეხა ამ შემთხვევაში მე უნდა ვიყო დავიცვა ნეიტრალიტეტი, მაგრამ შევეცდები რომ მაინც ჩემი პოზიცია დავაფიქსირო, იმიტომ რომ მე სხვანაირად უყურებ ცოტა ამ საკითხს, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტობრივად რეალური ხელისუფლება ზოგადსახურდიას კანონიერი ხელისუფლების შემდეგ არ ყოლია. ალბათ ასეა. პასუხს არავინ არ ყოლია, კი ბატონო, პასუხს იმიტომ არცემენ და ბუნებრივია, ყველა როდესაც საოკუპაციო რეჟიმს წარმოადგენ, ხო და მის გაგრძელებას წარმოადგენ, ამ საოკუპაციო რეჟიმის გაგრძელების დროს რაღაც ვალდებულებები გააქვს იმ ოკუპანტთან. საოკუპაციო, ხო, ბუნებრივია და ამიტომ არის ზუსტად რომ პოლიტიკაც დამოუკიდებელი არ არის და იმიტომ ჩვენ კი ვამბობთ ამას რომ მოდი
დავაყენოთ ეს საკითხი, ვინ უნდა გადაწყვიტოს ეს საკითხი? უნდა გადაწყვიტოს პირველ რიგში ხელისუფლება. კი ბატონო. მაგრამ ხელისუფლება როცა არ ყავს და როცა ხელისუფლება არის მთლიანად იმ რელსებზე, რაც ოკუპანტების ან სხვადასხვა ქვეყნების ინტერესების გატარებას იმსახურება, ხელისუფლება მე ზოგადად ვსაუბრობ, არავის არ ვსაუბრობ კონკრეტულად. შეიძლება მათაც არ უნდოდეთ დღესდღეობით აი ამ პირობებში ყოფნა, მაგრამ რა რეალ პოლიტიკა მოიტანა. ნუ რაღაცის გამო იქნებ ვერ აგვარებენ. არა ხომ არ ხედავთ თქვენ რომ დადგა დღეს დრო, როდესაც რომ გამათავისუფლებელი მოძრაობის ახალი ტალღა უნდა წამოიწყოს ზუსტად აი ამ საკითხებთან დაკავშირებით. და ზუსტად იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ძალა ხალხშია, ხო? რა თქმა უნდა და ხელისუფლება და ძალაუფლება ეკუთვნის ხალხს. ესეა, ხო? შეიძლება მე ვცდები, თქვენ უკეთესად გეცოდინებათ ამის შესახებ. აი ბატონო ასლან, თქვენი აზრი მაინტერესებთ. საერთოდ ეროვნულ მოძრაობაზე, საერთოდ ის რა მოხდა, რა იყო და რის საჭიროება დღესდღეობით. აი თქვენი დანახული მინდა რა. დიახ. ჩემი დანახულიდან გეტყვით ერთ რამეს, რომ აუცილებელი არის ეროვნული მოძრაობა უნდა წამოვიდეს. ხალხმა უნდა ასე ვთქვათ გაახილოს უნდა თვალები. ეხლა რასაც ჩვენ საუბრობთ რა, ჩვენი მაყურებელი ამის შემდეგ შეიძლება უფრო გამოფხიზლდება, იქნებ ვინმე მარც იცის რომ რა საშიშროების გვერდში ვღავართ. ხალხი ასე თუ ისე გაჩუმებულია. არ იცის რა ქნას. ამ დუხტჭირმა ცხოვრებამ დააბნია ხალხი. იმ დონეზე ვართ მისული, რომ ადამიანი ფიქრობს ბავშვს საღამოს როგორ მიუტანო საჭმელი. აი აქედან გამოთიშულია ადამიანი და იმიტომ ამას აღარ ფიქრობს, რა გვემართება. ჩემი აზრი ეს არის, რომ ხალხი იმ დონეზე მიიყვანეს, დაწყებული იქედან, მე არ მინდა ახლა დღემანდელ მთავრობას და ეს ნაკატი მოდის და არა დღეს ამ მთავრობამ რატო ვერ ქნა ზოგიერთი ამბობს რა. ამან რაღა უნდა ქნას, როდესაც აქამდე არაფერი არ მოვიდა, ხო? და ამან ვეღარ ქნა, მე ასე ვხედავ ამას. მე არც ერთ მთავრობას არ ვიტყვის, რომ ეს მართალი იყოს თქვი. აი იქიდან წამოვიდა. დანაშაული რა თქმა უნდა აგენსაცავთ. იმ წამოსულს შეჩერება ხომ უნდა რა. კიდევ ვიმეორებ ერთ რამეს, თუა დიდი სახელმწიფოები სიტყვის თქმის უფლება არ გვაქვს, იმიტომ უნდა გადაგფრთხილონ. აგი მაინც ხომ უნდა ვქნათ. არაფერს არ ვამბობ. თვალე გეტყვიან, რამე არ გითხრია, ხო გითხარი აჭარა ჩემია და ხმა რა მოგიღია. მოვა ერდოვანი და დაგისვამს საზღვარს. ამბობს რომ ოზურგეთით ჩემია. გარდა იტყვის კი რა ამასაც ამბობს, ოზურგეთით ჩემია. და სამცხე ჯავახეთზეც იტყვის ჩემია. ახალციხის ჩემი ტკივილი მაგალითად, აი რო იტყვიან ძველები, მუცელი რო ვინმეს ატკივდება, შენ ხელი მოისვი, შენც ატკივდებაო. და აი მდგომარეობაში ვართ ახლა. ეს ტკივილი გადავა სხვაგან. საქართველოს თუ აჭარის ფარგლები სანამდეც არის აჭარის საზღვრები, ასე ვთქვათ, იქამდე ღმერთმა დაიფაროს და თურქმა თუ გადმოვიდა, იმის იქეთ ხომ დასლაბდა უფრო რა. უფრო ხომ მიკნინებული იქნება. იქეთ ის წაიღებს და რა დარჩება ბოლოს და ერთი შეიძლება დისკავერს უყურებ და მაგარ კამეჩს რომ ძაღლები და ესევა პატარა, ის მაგარია, მაგრამ ვერაფერს გახდება რომ მარტო არის და მაინც შეჭამენ იმას. აი ამ მდგომარეობაში ვართ. მე ასე ვხედავ, ჩემი ხედვიდან გამომდინარე ვლაპარაკობ. მე არ ვიცი ვინ როგორ ხედავს. არ მინდა ვინმე შირქი მოვთქვა რომ რატომ შენ ვერ ხედავ ის. არ ვიცი, ვერ გეტყვის. ბატონო ასლან, ეხლა ჩვენ გავალთ სარეკლამო პაუზაზე და შემდგომ გავაგრძელებთ ჩვენს ასე ვთქვათ აი ძალიან საინტერესო საუბარს, ძალიან მნიშვნელოვან საუბარს, მე ვფიქრობ და ძალიან გულღია საუბარს. აქტუალურ თემაზე და ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, რაც ჩვენი არა მარტო ჩვენი მაყურებლისთვის არის საინტერესო, არამედ შეიძლება უცხოელი მაყურებლებისათვის, რომლებიც ჩვენ გვიყურებენ და საკმაოდ აქტიურად გვიყურებენ, მინდა ვთქვა და მათ შორის თურქეთის ტერიტორიაზეც და აზერბაიჯანის ტერიტორიაზეც მინდა გითხრათ. ყველა ის, ვისაც აინტერესებს რეალურად დანახული საქართველოს შვილებისაგან ამოთქმული ეს პრობლემა, ხო? აი ის იმის მოსმენა აინტერესებს ყველას. მათ შორის ყავთ შესაბამისი, ასე ვთქვათ,
მთარგმნელები, ვინც ამაზე მუშაობენ და ჩვენ დარწმუნებული ვართ ამაში. მაშინამე ჩვენ ხა გავალთ პაუზა, სარეკლამო პაუზაზე და შემდგომ დაგიბრუნდებით ისე დროებით. ცამდის საწვდილი მთებისა, ხალხის ქართველთა მრთელისა, ომში ღამისა მთევისა, აბჯროსამ და შემტევისა, არ მჯერა არვის ქებისა, არც მოხრის ჩემს წინ ქედისა, ნურვის ვეგონოს საქები, სამშობლოს ყმავარ სახედნი, არ უბრძოლობ მქონდეს სახელი, ჯვარის ვარ მუდამ სახველი, ჯარის ვარ ჭირში მნახველი, ხალხს გაუქარო ნაღველი. თურქული ინტერნეტ გამოცემა საბახი ბიძინა ივანიშვილთან ვრცელ ინტერვიუს აქვეყნებს ჟურნალისტი შულე გუნერი საქართველოს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატზე დაყრდნობის წერს, რომ არასწორი ინტერპრეტაციაა თითქოს საქართველოში თურქეთისა და თურქი ბიზნესმენების მიმართ არსებობს არასასურველი დამოკიდებულება სიცრუეა და ამას ბიძინა ივანიშვილი ხაზგასმით აღნიშნავს. ბათუმის კარი თურქი ბიზნესმენებისთვის ყოველთვის ღია იქნება, აცხადებს ივანიშვილი. ასევე ინტერვიუში პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ამბობს, რომ საქართველოში არასდროს ყოფილა პრობლემა მეჩეთის აშენებასთან დაკავშირებით და აზიზიეს მეჩეთი ბათუმში დაგეგმილ ადგილას აშენდება. ივანიშვილის თქმით, არც მეჩეთის და არც რომელიმე სხვა მრწამსის მრევლისთვის ტაძრის აშენებას ახალი მთავრობა არ ეწინააღმდეგება. ამ თემაზე ასეთ სხვადასხვაობაა კოალიციის ლიდერსა და ვიცე-სპიკერს შორის. მურმან დუმბაძე აცხადებს, რომ მეჩეთი არ აშენდება. როგორც წესი, წმინდა ლიტურგია ღია ცის ქვეშ განსაკუთრებულ შემთხვევაში სრულდება. ამისთვის საგანგებოდ გამოაბრძანებენ წმინდა ოდიქს, რომლის გარეშე ლიტურგიის აღსრულება შეუძლებელია. უამინდობამ და წვიმანარევმა თაურმა ბათუმელები ვერ დააბრკოლა. Bakmadileblogis zeymi aksumuga ayabarginze ayapslinda arginze sadats gadisvedebe samshoblosatis taqedermuli erguli varibishinde 1921 წელს აქ ბათუმისათვის აჭარის გათავისუფლებისათვის დედა სამშობლოს საქართველოს წიაღში დაბრუნებისათვის და ყველაზე ძვირფასი გაიგეს, რასაც სიცოცხლე ქვია და ისინი გმირულად დაეცნენ და ის მდგომარეობა, ის გარემოება, რომ არის განზრახული, რომ ბათუმში აშენდეს აბდულ აზიზის მეჩეთი და აზერთა კათედრა თანადგომა როგორც მუსლიმანი ქართველების, ისე ქრისტიანების. რამეთუ არაერთხელ თქმულა და კვლავ გავიმეორე, რომ ის იყო ერთ-ერთი სისხლიანი დამპყრობელი, რომელმაც სისხლის წვიმა აწვიმა აჭარას, რომელმაც სისხლის მდინარეები ადინა და მეტად მძიმეა ის, რომ უნდა არის სურვილი მისი ამ მეჩეთის აღმართვისა, რამეთუ ეს იგივეა, რაც შეიძლება აღმოსავლეთ საქართველოში კახელებისათვის შაჰ-აბასის, იგივეა, რაც მურმაყრუს, თემურლენგის და ასე შემდეგ. თისმადლი, თისწყალობა იყოს თანამგზავრი ჩვენი ცხოვრებისა. ბევრი ლამაზი დილათენდება, წამი წამობით წუთად მრთელდება, დღე კიდევ დღითი წლებად ერთდება, მზის სხივებით ხომ ბევრჯერ რენთება, ყოველ დღეს ნათელს ახლავს სიბნელე, ლამას ცხოვრებას მისი სიძნელე, ყმაწვილ კაცობას ელის სიბერე, ცუდი რა არის ამაში მერე, სიბერე სხვა ბერობა,
ზიარებას ხომ ახდა სერობა, სამივე ერთად არის მხნეობა, არაცოდვები, არც უზნეობა. რა არის ჩვენთვის მყოფი დროება, ლაღი სიცოცხლე თუ ვიწროება. ცუდია უქმად დროის გორება, გუქონდეს ქონება, თუნდაც გორებად, იქნებ არც კი გვაქვს ჩინი წოდება, ან რამე იგი დიდი ქონება, ღირს კი ამათთვის სულის გოდება. ვეცადოთ დავრჩეთ უფლის მონებად. როცამზე ამოფწინდება და სხვა რომ ალევლივდება, თაშიც რომ ჩაიქროლებენ სიონი, გულს და სიყვარულს გაჩუქებ, მოვივლი შენს ლამაზ ქუჩის და ახალ ბათუმს სიმღერას გიმღერე. იმდენი ხანია ვერ შესამთავრებას ვერი, უკვე იმდენი რომ თეთრით მაშენებანა. იხარე, ახლა ოჯახარავ რომ მოინანიო ძველი, ამაზე მართალი ხვა დავინერორა. ჩაინავარდებს, ჩაუფრენს ვარდის ფერვარდებს, დამაგნოლიებს ამ ჰანგებს, გადასცემს, დელფინებს მიუალერსებს, ცნობით უმღერებს ამ ლექსებს, რომ ახალ ბათუმს შვენის გაუხდება. შვიდობა, ერთობა, სიკეთე და სიყვარული, შენდობა, მამობა, დედობა და ღირსება. ბათუმო შენახარ სწორედ ყველაფერი რაც იყო თქმული. ამაზე მართალი სხვა რაღა გიმღერო რა. პინძლისთვის მტრისაგან ხმლით დაჭრილი რწმენა ხარ, ქართლის დედამჭრილობა შეგიხვია მანდილი, სტუმართათვის ბათუმო ერთადერთი შენახარ, ბაღის სიყვარულის და პაემანის არგილი, სამოთხე ხარ ნამდვილი.
ზღვაში შეცურებულო ოცნების ხომალდივი გეზისაით გიჭირავს ცას რას ესაუბრები გელვასა თუ გრიგალში შენს კალთაში გაზრდილნი არასდროს დაგტოვებენ შენი მეზღვაურები შენი მეზღვაურები აჭარის მთებში უსტაგიამებს ნაზი სურნელი და თუ ჩახედავა თუ სტოლებში ყველა სენისგან განიკურნები ბათუმს ქათათას ბათუმს ალტარნას შვენებას სიცოცხლის თუ შეგიყვარა სულსაც გადადა თუ დაშირდა თავს გაიმეტეს და თუ პორტოფლის ოქრილ თოდეს ან ჩაის ბუჩქებს გულში ჩაიკრა ზღვისა ზვირთება ძალღორეს მოხდეს ასე გგონია მირანი ხარ ბათუმს ქათათას ბათუმს ალტარნას ზურმუხ შვენებას სიცოცხლის ები დღესაც ცდილობენ ეს წმინდა მიწა ჩამოაშორონ საქართველოს. ეს წმინდა მიწა მორწყულია თქვენი წინაპრების სისხლით და რისთვის დასთქეს მათ ეს სისხლი ქრისტიანობისთვის. ნურავის დავიწყდება თუ ამ საზღვართან თურქეთის ბნელეთია მომდგარი ელი საქართველო მეორე საზღვართან არის მომდგარი აჭარას ჩვენ არავის დავანებებთ ემალისტური თურქეთის ბნელეთის მოციქულთა და მოსკოვის იმპერიალისტთა შეთქმულება უნდა ჩაიშალოს აჭარა საქართველოს უნდა დაუბრუნდეს